ჩვენი სტუმარია საპარლამენტო უმრავლესობის ქართული ოცნების წევრი ალუდა ხუდუშაური საღამშვიდობის ბატონო ალუდა, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. Რამდენიმე თემაზე უნდა ვისაუბროთ და დავიწყოთ ერთ-ერთი დღის ერთ-ერთი მთავარი თემით. ევროკომისიის 9 რეკომენდაციის შესრულება, როგორც საქართველოს წინაშე მდგარი მნიშვნელოვანი ამოცანა, როგორც ჩანს თავის თავზე აიღო არასამთავრობო სექტორის ნაწილმა და მათ დღეს საკუთარი ხედვაც გაასაჯაროეს. Მართველი უმრავლესობის დამოკიდებულება ამ კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობია, თუმცა ამავე ორგანიზაციებს თქვენ მიერ წარსულის მითითებაზე თავისი პასუხი აქვთ, რომ როცა იყო შეცდომა, ამას მოყვა რეაგირება. აი, სად ხედავს ქართული ოცნება პრობლემას? თავად ორგანიზაციების რეპუტაცია იწვევს თქვენს უნდობლობას, თუ ის გეგმა, რაც მათ წარმოადგენს? Მოგესალმებით, ნატია, მოგესალმები თქვენს მაყურებელს. Ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტობრივი მოცემულობა არის, რომელიც მე ვფიქრობ, რომ გარდა პოლიტიკოსებისა, საზოგადოებამაც ძალიან კარგად იცის. ეს არის ერთი მხრივ ის, რომ დიახ, თქვენ როგორც ძანეთ, ამ ეგრეთ წოდებულ, მე გამოვიყენებ სიტყვას, ეგრეთ წოდებულ არასამთავრობო ორგანიზაციებთან მიმართებაში, რამე თუ მათი დიდი ნაწილი, რომლებიც პირდაპირ არიან ჩართული პოლიტიკურ პროცესებში და პირდაპირ არიან კონკრეტულ პოლიტიკურ ძალასთან, რომელსაც კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა ჰქვია, პირდაპირ არიან დაკავშირებულები, ესეც არის ფაქტობრივი გარემოება. და მეორე, რა თქმა უნდა, მათი მხრიდან გაჟღერება დღეს რაღაც იდეებისა, ეს არის გვერდით ამ მხრიდან იგივე კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის მიერ გაჟღერებული კონკრეტული მიმართულებები, რომლებსაც რა თქმა უნდა, რომ ვერცერთ შემთხვევაში ვერ ექნება მხარდაჭერა. და ასევე ფაქტობრივი გარემოება არის სწორედაც ის, რომ რეკომენდაციებთან მიმართებაში, ჯერ რო ვისაუბროთ იმ წარსულში, რომელიც 12 რეკომენდაციასთან მიმართებაში იყო, სადაც პირდაპირ ერთი მხრივ არ მონაწილეობდნენ, ხოლო მეორე ნაწილი პირდაპირ საბოტაჟირებას ახდენდა და პროცესს აზიანებდა, ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი და ამის შედეგი არის სწორედაც, რომ ჩვენ ქართველ ხალხთან ერთად ქვეყანას მოუტანეთ კანდიდატის სტატუსი. რაც შეეხება 9 რეკომენდაციას, ბუნებრივია, მათ ეს ძალიან კარგად ესმით, რომ წაგებულ მხარეს არიან და იმ ნავშის ხედან, რომელიც უპირისპირდებოდა ჩვენი ქვეყნის მომავალს, ჩვენი შვილების მომავალს. და ბუნებრივია, რომ მათ წარმატება ვერც შემთხვევაში ვერ ექნებოდა. ეს არის ძალიან მარტივი ჭეშმარიტება. შესაბამისად, ახლა ვხედავთ პროცესს, რომელსაც ბუნებრივია, რომ ღიად ვერ დაუპირისპირდებოდნენ. ამიტომ მოიგონეს ახლა ახალი იდეა, რომ აი ამ ეგრეთ წოდებულმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა, რომელთა რეპუტაცია, რომელთა ქმედებები, განცხადებები და სურვილები და მიზნები სრულად თანხვედრაში არის იმ რადიკალ კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობასთან, რომელთა მიზანი არის, რომ როგორმე მოვიდნენ ხელისუფლებაში და დააზიანონ არა მარტო ქართული ოცნება, არამედ დააზიანონ ჩვენი ქვეყნის მომავალი, საქართველოს ინტერესი. და რა თქმა უნდა, რომ მათი მხრიდან ახლა ეს კეკლუცობა, რასაც ჩვენ ვხედავთ, საერთო ამ ყველაფერს არ აქვს, არც 9 რეკომენდაციის შესრულებასთან რეალურად და რა თქმა უნდა არც იმ მიზანთან, რასაც ჩვენი ქვეყნის საბოლოო გაწევრება ჰქვია ევროკავშირში. კი ბატონო, ამ არასამთავრობო სექტორის ნაწილის მიმართ, ანუ დობის მაჩვენებელი, რომ დაბალია მართველ გუნდში, ეს არერთხელ მოგვისმენია სხვა საჯარო განცხადებებშიც, აგრეთვე თქვენგანაც კიდევ ერთხელ მოგვისმენთ, მაგრამ ამ სექტორის, აი როგორც ინსტიტუტის როლი მთლიანობაში არერთხელ აღუნიშნავთ ჩვენს დასავლელ პარტნიორებს. მაგალითად, აი ამ საკითხზე მიუთითა თუნდაც დღევანდელ განცხადებაშიც ევროკავშირის ელჩმა პავლ ჰერჩინსკიმ თქვა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების როლი ზოგადად ნებისმიერი დემოკრატიის არსებითი ელემენტია და ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესშიც ასეთ ორგანიზაციებს შეაქვთ მნიშვნელოვანი წვლილი. როგორ გაიგეთ აი ამ განცხადების შინაარსი თქვენ? დიახ, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, სრულად ვეთანხმები ევროკავშირის ელჩს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების როლი და ფუნქცია მართლაც განუზომლად დიდი არის დემოკრატიული კუთხით და დემოკრატიის მშენებლობაში, მაგრამ საუბარი არის არასამთავრობო ორგანიზაციებზე და არამც ეს არ უნდა იყოს გაგებული და არამც არ ეხება ეგრეთ წოდებულ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რამე თუ ნებისმიერ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერ ობიექტურ
Tam curubilta sa da uara pe iarun da iku simas na da ca ușile vitru, magalitat, organizație, romelmat, orieta soțicili sa arcinu, tam da ca ușile vit, i kadra, i kadra, martlas, u kadre beliram, da tu e nicitru, martlas, iritso de ulipe, uite, este anumit martlas, sa zuga de obascarga taxos, arcinu vișele, tam da ca ușile vit, sinasar, rac, cam uako e cneste, este cu absoluturat. Ce mi se azrit, mizan mi martul i kme deba, dar asta ce mi deguke practiculat aghiare ba mohoa, dar un ședegat as practiculat kvehan alamis amoagira uesta, ajanjgari sam de nihnisgan maluba și da azijane din sahartulus sahamzipos, mei picrobrom, amatim hridan ga etebubi dres, raimi sahis moco deba, picrobrom, rbilat romtkat, ara relevanturi arista, tsal saharis rom. Kvela visat arasamtarobo organizacija kia realurat is ratkma undarom arasamtarobo organizacijat namdilat verit zodeba i martivi mizezidan gamom dinare rom ak problema ise sakutar tavshi aris rom mat ver shezles politikul procesebisgan gamijuna ver shezles konkretuli politicuri zalizna, romanistat nasolul mozreu bakuia, matgan distanțireba, verșezlis, sakutar, vitro partiul, tu vitro interesezi mahla dat coma, da martla simisketeba, rasat, da etevdes, realura, dar asam torbo organizația, mates verșezlis, ratkma unde scuela ze, tshadia rom, aritmeva, magram, holastis kargatar, snobili rom, absoluturi mati nacili, da didi nacili, ჩართული არის პროცესებში, პოლიტიკურ პროცესებში და ეს ყველა კარგად იცის და ცხადია რომ მათი მხრიდან ახლა როგორც ნეიტრალური მხარისგან რომელსაც რეალურად უნდა ატარებდეს არასამთავრობო ორგანიზაცია რა თქმა უნდა რომ მიუღებელი არის რომელი მხარეც არის პირდაპირ ანუ რომ შევაჯამოთ მათ მიმართ დამოკიდებულებიდან გამომდინარე თქვენთვის შესაბამისად არ არის საინტერესო ის თუ რა წერია ამ გეგმაშიც Ratkma unda, tshadia. Martivi mizezidan gamomdinare, kidev ertkhel khazi minda gausva rom. Ak aranairi sxvaoba ar aris, aseti organizatsiis magalitad tsaromadgeneli gaashgerebs da gaaketebs ganzkhadebas aghnishultan dakavshirebit, tu magalitad Levan Khabeishvili ikneba, an magalitad Levan Bezhevshvili, aranairi ganzkhvaoba ar aris, absoluturat. Ეს მათაც ძალიან კარგად ესმით, რომ თავიანთი თავი პირდაპირ დაუკავშირეს ამ პოლიტიკურ ძალას და პოლიტიკურ პროცესებში, როდესაც მონაწილეობ, ცხადია, რომ აღარ უნდა ქონდეს პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ ვინმე შენს აი ამ განცხადებას თუ ნაბიჯს ჩათვლის როგორც ნეიტრალურ და ანუ როგორც მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლის განცხადებას. ხოლო კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა ასევე იმას, რომ რაც თქვა ევროკავშირის ელჩმა, დიახ, ჩვენ ამას ვიძახით, რომ რეალურად ვინც მართლა ემსახურება არასამთავრობო ორგანიზაციის მიზანს, რომლის მთავარი ამოცანაც არის დემოკრატიული პროცესების მხარდაჭერა და არა რომელიმე პოლიტიკური ძალის ბანაკში ყოფნა და კონკრეტულად პოლიტიკური ინსტრუმენტების გამოყენება არასამთავრობო ორგანიზაციის კოლგის ქვეშ და შეფარვით ამის კეთება, რა თქმა უნდა, რომ ეს ორი სხვადასხვა რამე არის და რა თქმა უნდა, რეალურად არასამთავრობო ორგანიზაციების მიზანი და არასამთავრობო ორგანიზაციების როლი მართლაც განუზომლად დიდი არის დემოკრატიულ პროცესებში და მე ვისურვებდი, რომ მეტი იყოს არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც მართლაც ჯანსაღად იქნება ჩართული პროცესებში, დემოკრატიულ პროცესებში და არა ისე როგორც მაგალითად უმეტეს ნაწილისგან და ესეც საზოგადოება კარგად ვინარიან ესენი ხედავთ იმას რომ ხან ერთ პოლიტიკურ მიტინგზე იქნებიან ხოლმე შემოხვდები სენაზე და მეორე დღეს მოგვევლინებიან და განცხადებებს გაარჩევენ ბატონო ალტა თითქოს რაღაც გეგმა აქვთ კი ბატონო, კიდევ ერთ თემაზე უნდა მოვასროთ აუცილებლად საუბარი. 9 რეკომენდაციის 9 რეკომენდაციაზე მუშაობის ნაწილში ამ რეკომენდაციებში არის ერთ-ერთი მთავარი ანტიკორუფციული მიმართულება და ამ კონტექსში უნდა გამნიხილოთ ის საკანონმდებლო ცვლილებებით, რომლით მე მგონი არ მეშლება და ერთ-ერთი ავტორი ხართ თქვენც გულისხმობთ ცვლილებას მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონში, რომლის მიხედვითაც პოლიტიკური პარტიის მიერ ანტიკორუფციული ბიუროსთვის საფინანსო დეკლარაციის ზედიზედ 2 წლის განმავლობაში წარუდგენლობა შესაძლოა გახდეს პარტიის ლიკვიდაციის
საფუძველი. Opoziției ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს მათ არ ეხებათ, ნაწილი თulis რომ ეს ცვლილება არის კონსტიტუციასთან შეუსაბამო. Რომ აგვიხსნათ რატომ დგას ამ ტიპის ცვლილების საჭიროება და რა არის ასეთი ცვლილების სარგებელი, რომელიც რისკებს აღემატება. Ასეთი არსებობის შემთხვევაში. Დიახ, მადლობა ამ შეკითხვისთვის. Თქვენ სწორად ზანეთ, ერთ-ერთი ინიციატორი გახლავართ, დიახ, აღნიშნული პროექტისა. Თქვენ ხედავთ და საზოგადოებას ხედავს ამ ყველაფერს, როგორი, ასე ვთქვათ, კეკლუცობა და ცრუ ნებათაღელვა მოხვა ამ კონკრეტული პარტიების წარმომადგენლებით. Მე მგონი ძნელი გამოსასნობი არ არის, თუ ვის რა აწუხებს. Ჩვენი მიზანი არის ერთადერთი, რომ იყოს მაღალი გამჭვირვალობა და კიდევ და კიდევ ჩვენი მთავარი მამოძრავებელი, მთავარი ფოკუსი არის სწორედაც, რომ ჩვენი საზოგადოება იყოს მეტად ინფორმირებული და რამე თუ ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში გამჭვირვალობა არ უნდა იწოდეს რაიმე სახის, ასე ვთქვათ, სრულ შეშფოთებას, ხომ? Რასაც ადგილი აქვს ცალკეული პოლიტიკოსების, ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსების მხრიდან. Ძალიან მარტივად არის რეალურად საქმე. Ჩვენ როდესაც გვექნება საკომიტეტო მოსმენები, ყველას ექნება შესაძლებლობა, ბუნებრივია, ვისაც ამის კომპეტენცია აქვს, ვისაც ამის სურვილი აქვს და ვისაც არ ეზარება ქვეყნისთვის და ხალხის სამსახურის გაწევა და მანდატის სწორად გამოყენება, შემობრძანდნენ კომიტეტებში, შემდეგ უკვე საციო დარბაზებში და ჩაერთონ, მოიტანონ არგუმენტები, სად არის მაგალითად წინააღმდეგობაში საქართველოს კონსტიტუციასთან, სად არის პრობლემა. ჩვენი აზრით ძალიან მარტივად გასაქმე, როდესაც დეკლარაციის წარუდგენლობა ხდება, რა თქმა უნდა, ანგარიშვალდებულება კვლავაც ვიძახი საკუთარ ქვეყანასთან, საკუთარ ხალხთან, უნდა კონდეს მაღალი და სწორედაც ამას უნდა მოყვეს, რა თქმა უნდა, შესაბამისი სანქცია. Ჩვენ არ ვსაუბრობთ იმას, რომ თუნდაც უსწორო იყოს, ანუ შეიძლება დეკლარაციაში იყოს უსწორობა და იყოს შეცდომა, გნებავთ არასწორად მითითებული ესა თუ ის მონაცემი იყოს დატანილი, თუმცა ჩვენ ვსაუბრობთ, როდესაც საერთო დარხდება ანგარიშვალდებულება, ანუ დეკლარაციის წარუდგენლობა, რა თქმა უნდა, ყველა დამეთანხმება, ყველა ობიექტურად დამკვირვებელი პირი, რომ ასეთ შემთხვევაში უნდა არსებობდეს თანაზომადი რეაგირების მექანიზმი და ამაზე არის საუბარი. ამის მიზანი არის გამჭვირვალობა. Ჩვენ გვექნება საკომიტეტო მოსმენები, შემობრძანდნენ, ვისაც განსხვავებული აზრი გააჩნია, წარმოადგინონ მტკიცებულებები, არგუმენტები და ვიმსჯელოთ, რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული ვარ, რომ საღი აზრი იქნება გამოჭვირვალობა. Დიდი მადლობა. Ქართული ოცნების წევრი ალუ დაღუდუშაური იყო ჩვენი სტუმარი.